Διασαχής. Στο χωρέ. Αχα! Ξεδάφινάρι, ξέν τα στουμράτ. Ξέν της πήρα τα πετάξουνε πολύ ωραία. Πέλας της κούσα πάρνεσαι ρούσκα. Κάμερτε, όπα. Άλβατ, η φαγάστον τα δάφλου επί τίτσι ρεύσου ακεθέπ. Τρες ξέν γουέκνεμπα σάχαλτς λότ κλίντουέινις μοραμζαδέπ. Τα σάχαλτς λό σε τη κέξη στόλενε. Τουμσα κλίντουέινς μίτσιρο άλβατ ο εργασίν τζάω. Αμουτσουχάρ როდესღაც სადღაც ეგო როგორც ჩვენთან ახლა ეკლესიაში რომ მიუტანენ ხოლმე შესაწირისავით სხვაგ დაკლავენ და ასე შემდეგ თითქმის მაკფონში იყო რომ ეს ნამცვარი მიქონდათ ხოლმე საინტერესოა რამდენადაც დაქვია შტოლენ ოკეი და რა შეეხება გლინტვეინს მინდა ხაზი გავუსვა რომ როცა გლინტვეინს ამზადებთ არავითარ შემთხვევაში არ უნდა ადუღდეს ღვინო ოკეი, მოდი დავიწყოთ, რითი დავიწყოთ. თქვენ ხართ შეფი და თქვენ როგორც იტყვით, ისე მოიქცევი მე. ოკეი, მოდი შტოლენით დავიწყოთ. შტოლენ. გვინდა რა? გვინდა ფქვილი, გვინდა კვერცხი და აქ ყველაფერი რასაც ხედავთ, სათავს რო ჩავყრი მიხვდებით. პირველ რიგში ვიღებ ფქვილს, შიგნით ყრით შაქარი, გამაფქვიერებელი და საფუარი მიური, ერთად მაქვს არეული. და ყველაფერი ერთად იყო. ყველაფერს ერთად ჩავყრი ამაში. არ აქვს მე გავალბოთ ზეში. აა, გავყვეს ზეში. თუ ხო, დაახლოებით გვინდა 70 80 გრამი, რა? თვალით. აი, რას ნიშნავს? შეფი, თვალით ხდება? ხო. ამას უბრალოდ შევაწყობ, არავითარ შემთხვევაში არავადგენებ. და ამასობაში შეიძლება მე გადავჭამო აქ რას ყველაფერი რა. ხო, და ისე გაგიგდები და ის ნუში ძალიან მიადეკისავით. ძალიან მიადეკა, და იქ მაგაზიზე გადმოვიდა, რა? შეიძლება ცოტა პირადზე, ოღონდ ის პირადზე კი არ არვაი. პირადად რო გაიგერო დედა გახდები, შეგეშინდა, გაგიხარდა. ძალიან ძალიან გამიხარდა. უცნაურად შეუყვირე რომ ფეხმძიმეთ ვარ ხო და სადღაც გავიქეცი და სად გავიბოდი არ ვიცი. და მე სანდრო გამომეკიდა რომ სად გაიქეციო ჩემი ქმარი და არ ვიცი მე სად გავიქეცი თქო და მე იდიოტივით ესე ვიდექი და დავხტუნაობდი და მე მითხრეს რომ უხტუნაო ხილო ფეხმძიმეთ ხარო და აი ესე გაგვიხარდა ყოველას ძალიან. кишмеши аутсерт უნდა დალბეს. ცოტა გვინდა კონიაკი. აჰა. ესე და ამჯერად ვისმარე ფოქროხის ფრეში არომატისთვისაც, იმიტომ რომ სულ კონიაკი რომ დავასხოთ, დავასხოთ ძალიან ძვირი დაგვიგდება ცხოვრება. რა თქმა უნდა, შეიძლება ძვირი ახლდება. ამ შემთხვევაში როგორც ფოქროხის არომატს ვაძლევთ, ასევე კონიაკი თავის ან რომი ან რა. მისერ თავის არომატი და ძალიან ლამაზად გამოიყურება. შენ თუ ზარეულობ სახში თუ მაქვს ხოლმე დრო სამზარეულოში ბზრიალი შემიძრია. რა გამოდის ყველაზე კარგად? პიცის გაკეთება ვიცი, პასტების გაკეთება ვიცი. რაც მიყვარს, იმის გაკეთება ვიცი. მაგალითად, ძალიან თქვა რა მიყვარს. ბევსტროგანოვი მიყვარს, ყველაზე ძალიან და ნუ შესაბამისად ძალიან კარგად ვიცი გაკეთება და რაც ზაპიკანკებს და ეგეთ რაღაცებს ვაკეთებ. აი სუპის გაკეთება ჯერ არ ვიცი, მაგრამ ვისწავლი ბავშვის ხალხით. სანამ შენ არაჩვეულებრივ ბევსტროგანოვს საუბრობდი, მე ავიღე ის ჩვენი ჯიუტი კარაკი. ჯიუტი კარაკი ძეში რო არ უნდა დაგალბობა. ეს კვერცხი სათითაოდ რო ჩამიხალო. აო, დიდი სიამოვნებით. ერთი ცილაწავის ფისახეზე ამბობენ გაიაო. ეს კიდე ჩავახალო? კი. ოპა! ეს ისე უნდა ჩამიყარო, რომ წვენი არ გჭირდება. ა, წვენი არისო? არა. ეხავე. ასე, აა, ასე, უფუფუ. ვის ოჯახშიც მე შევედი. გამიდა ის ცია ეს შენს წინაშე მინდა ვქნარო, ის კონიაკის არომატი იგრძნობს, ნო? კონიაკის არომატსაც უგზნობდა იმის არომატს, რა ქვია, ფორთოხლის. აჰა. და საოცრება. და როგორ უხდება თურმე ერთმანეთს. აჰა. ეს
ასე იგი ავიღეთ ფვილი, ავიღეთ გზე, კარაკი, გავალბეთ გზეში, ოღონდ ადუღებულში არა ფვილში. ავიღეთ გამაფუერებელი, ლევიუ ქიმიკ, le chiffre parce que ბოდიში parce que კატ ეპის ეძახიან ფრანგები. ეს არის 4 სუნელის ნაზავი. ამ შემთხვევაში მე ვიხმარე მიხაკი და დარიჩინი. აი აქ მაქვს ესეთი მარცპანი. მოდი თან შენ გაერთობი ეს პლასტელინივით და უბრალოდ მინდა გვალი, გძელი. ესე გავაკეთე? ხო, რომ ამაში ჩავდოთ. ესე რა ძურიღებს ნიგოზე არ? თუ ფრესკოში იაფია. გეპიცები ფრესკოში მაგარი იაფი. მართლა? ძალიან იაფი. ხო და ყველა ფრესკოში ვიყიდით ნიგოზს. კი, და არა მარტო ნიგოზი, მინდა გიცხრა. ეხლა ალბათ მაყურებელი კითხვას სვავს. რა კითხვას? რომ არასვენებს ცომს? არასვენებს? ა, ხო, უნდა დაისვენოს ცომა, ძალიან დაიღალა. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მარტივ რეცეპტს გთავაზობ. არ ვასვენებ ცომს. არ ვასვენებ ცომს. Yes. Stollen. Wer? Das fantastisch. Das ist fantastisch, Stollen. Famago. Ох, мертв. Габзриалдан. Эс ра диасахлиси. ოციოსდახუთი წუთი საკმარისი იქნება. ლინტვეინი შეგვიძლია დავიწყოთ. ჩვენი მზაკვება თუ იცი? ესე მსმენი, მაგრამ არ ვიცოდი რომ აი ესეთი ზეიმია. მზაკვებასთან დაკავშირებით, ხო, ფრესკოში აი ესეთი, ხო, ნამდვილად არ წარმოვიდგინე, და ესეთი შეფი როყავს. აა, მოკლედ გადარეული ვარ. სხვათაშორის, მე ბონს მეძახიან ხოლმე, რა. ეგ მსმენია სხვათაშორის, ბონბონს ხო, ბონბონს მეძახიან და აი ეს ჩვენი ბონპეჩო. აა, ბონპეჩო ესე ქვია? შეიქმნა, შეიძლება მოიღო გასინჯო. დიდი სემუნები. აა, ბონპეჩო. ბონბონს რომ მეძახდნენ, თან რამე პეჩენია გვინდაო, შეგვიქმენიო და რო გავაკეთეთ, კაი. სტრატეგიი არ არის, მაგრამ ძალიან გემრიელია, ნამდვილი ბონპეჩოა. Le vache, le titila, le calbas, le portoras, le რა ქვია მას ქართულად, კაცო? Le brotteul, pom არის ვაშლი და კარტოფილი პომდეტე, ანუ მიწის ვაშლი. მიწის ვაშლიო, კი. ხავა დარიჩინი, ეს რა არის? მუსკატის კაკალი და მიხაკი. მიხაკი? აჰა. ვაუ. აი ხა შეგვიძლია ვიჭორავოთ რა. მე ხა ვიჭორავოთ რა. საქმე მოჩენილია, ისე მეც სულილი მქონდა ეს, მაგრამ უკვე ისე. ხო, მაინც ხა მაგრამ საერთოდ ეგეთ ჩვენი ხარ ჩამოვდებ. ხო, აი ხა ჩვენ საყილებზე ვიყავით, ეს ყველაფერი. ფანტასტიკურ საყილებზე ვიყავით, ხო. აქციაში ყოფილა თან? აა, აა, ორია, ხა. ხო, ერთი ცალის ფასად. ხო, ხო, ხო. ბრენდირებული შაქარი. ფრესკო, ბრენდირებული შაქარი. ფრესკო, ბრენდირებული შაქარი. შაქარი. აჰა. შეხედე შენ, ჰერებში, წარმოგიდგენ. თან აქციაში ქონია დღეს. ბრინჯი გვაქვს კიდე. ეს ეს ფრესკოსი. და ეციბურა. ეციბურა გვაქვს კიდე ფრესკოსი და ნელა-ნელა კიდე ბევრი რამ გვექნება. ვაუ, ვაუ, ვაუ. მინდა გულახდილად, მაგათი გაჩვენოთ, ან ეს ახალი დიზაინი. აუ, რა მაგარია. ფასდაკლები, ფასდაკლების. ფანტასტიკური მომსახურება ყველაფერია მართლა და გესიამოვნება აქ მართლა. და თან ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ესეთი შეფი ყავს და ფალში ვარ გამაკაკა იგო გული. არ გეკინება შეფ. ხო და ეს არა, გარდა იმისა, რომ ესეთი შეფია ფრესკოში. პლუს ძალიან ლამაზი აქაურობა რა. აი ეს ფოკუსი გაჩვენა შენ რომ მკითხე რომ როგორო ეხა არის დუბოსი და გავაჩეროთ და ხო და ეგ როგორ აი ხო ატყობ ეხა როგორ უნდა წამოდუბდეს ხო თაფლი შევინახე სპეციალურად ცოტა ბოლოსკენ ხა რომ ეს სივია ეს ხელია აა და არასდროს წამოძუღებას
თურმე ჭირდება პორტოხალი, ჭირდება ვაშლი, ჭირდება დარიჩინი და სულაც არ ჭირდება დუღილი. ეხლა უნდა ეს ცოტა უნდა გავსინჯო, ეხლა რა მოხდა. გაგიმარჯოთ. შეფ, გაუმარჯოს ფრესკოს. Ciao, la fatto. Ciao, la fatto, sgaggi meglio.